Lexo, Singurașului Razmadze, Telau, Stiatri, Psahiobi, Telau, Eli. Ai, ce-i, nu-i trudi, da, sunt America, într-o armă, sunt în Didihania. Goni, da, hlovi, trameceli, albat. An, ce-i, lebat, sunt în Aglevi, Oricelit, an, sau Oricelit, țin, e grezustat armă, sunt. Da, hlovi, trameceli, ce-i, meceli. Amazule, Psahiobi, Magale, unda, i da, bohi, ma unda, condes. Hlova, da, uite, tma kargat maqs. Me var Beka Papunashvili, Telavis teatris msakhiobi. Teatrshi var ukve albat 8 an 9 tseli mains ari ra. Me var Nina Dvalishvili da teatrshi var daakhlobit 9 tselia. Mogesalmebit pirvel rikshi, madloba rom mobzandit chventan khart. Meu lașa țiplașului, Telavis teatris, Sahiobi, da, da, hlobit, ara, sustaduit siro, roatele, iar ața, car Telavis teatris, mă pot să iau, da, da, le-am bednieri, ora, copnit, da, ghitrat. Meu ar tata hunașului, ozda hutizlis, oram Sahiobi, Telavis teatris. Orieta sametizlis, ozda erti ianuritan. Uf, stulia. Ce pirul rikși, nici n-au simasro. Ai și nagani mdgomareu barat scac, scena zero, caga modihar, da mica cu smacure blam de ra, e scola pe una gaita uisoda, unda sugah sau de sușenhar, uzuele si teatrism sahi, obi nu mesa ragața elementarul și ce bi arge pati eva, da, are chide is momentiro amakihara, hoila ze hțoan teatri și ro tamașop mi scena, hoila ze magari ce gzaneva, ce mtu spigat. Rauți, hoelopi, rauți, status, codeba, pativia, da, hoelopi, cesia, ghide. Udidesi, pasuhism, geblobaro, arcautru, imedi, am udides, da, se bulebas. Irolici, pasuhism, geblobas, salvat, zalian, dici, mitoro, am calac și gauzi, dar de, am calac și dau iba de, da, ce mi calac și am șed hoa și sahiobi, da. Teat starmă văd gândă, didi pasul cu zgâbul bari, iată cum am dat, scoala peri, da, dar o scoala peri cargat mi-vați odă, da, zustat, asta ți-mi e picrop, da, visi, tocmai ce uzli, ce mi zlia, ce mi profesii de angam om dinare. Pe sari zalian didi pasul cu zgâbul bari, ce mi azre, ti mi toru, ce pirul ricșir, da, uiți, o tichidan, Amir Caucasia și hvelaze didi teatri, ora samoțit lis, ari sucue, tam didi pasul cu zgâbul bari, acopun, am scenaze goma, tam, și mi toru, იყვნენ თაობები ჩვენზე როგორც იყვნენ ხოლმე ძველ გაზრდები რომ შეიძლება დღესდღეობით აღარც არიან რაღაც მიზეზების გამო მაგრამ აქამდე მოგვიტანეს თელავის თეატრი დღემდე და ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობაა რომ ვიდგი ამ სცენაზე ამ ხელა თეატრის 260 წლის თეატრია და რომ გამოხვიდე სცენაზე და თქვა შენი სათქმელი ძალიან მნიშვნელოვანია და საპასუხისმგებლოა ჩემთვის დიდ პასუხისმგებლობას ნიშნავს Telavis teatri არის უზარმაზარი ისტორიის მქონე თეატრი, ეს არის 260 წლის თეატრი და ამ სცენაზე თამაში აკყოფნა ამ კედლებში ალბათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. ისე თავის მაყურებელი ძალიან კარგი მაყურებელია და ძალიან ემოციური და ყველა აღნიშნავს სხვათა შორის ვინც ჩამოდის თელავში რომ თელავს ძალიან კარგი მაყურებელი ყავს და მე ძალიან ამაყივარ ამ ყველაფრით. ძალიან კარგი Ai metiru ar შეიძლება ისეთი კარგი რა. Ყველაზე მაგარი მაყურებელი. Ai ზუსტად რო აფასებს ნებისმიერ მომენტს. Თელავის თეატრის მაყურებელი ვფიქრობ რომ არის ძალიან ობიექტური. Თელავის თეატრის მაყურებელი არის არაჩვეულებრივი და რაც მთავარია არის ობიექტური და ეს ჩვენს გვეხმარება იმისთვის რომ პროფესიულად განვითარდეთ. Ხო, აი საინტერესო კითხვაა. Თავი რა უნდა იყოს არაფერი უბრალოდ ცხოვრება არა. Ცხოვრობ ესე მთელი შენი ცხოვრება, ცხოვრობ ამ პროფესიიდან. Ხარ მსახიობი ან არა ხარ? Ან აკეთებ ან არ აკეთებ და რა შეიძლება მეტი როლის თამაში წარმატება რა თქმა უნდა და წარმატებას შესაბამისად რაც მოყვება. Ამ საქმეში მიყვარს ყველაფერი. Აი ძალიან მარტივად ყველაფერი მიყვარს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, განუყოფელი ნაწილი. Ეს არის ჩემი სახლი და აქ მუშაობა. Ეს პროცესი მუშაობის, შემდეგ სცენაზე დადგომა და მაყურებელთან შეხვედრა, არ ვიცი, ეს არის ყველაფერი. Ყველაფერი მთავარია და ყველაფერი მიყვარს საერთოდ.
საქმეში მიყვარს ის რომ შემოქმედებითად ვიცლები ბოლომდე და გამოვხატავ იმ რაღაც ჩემი სულის გამოხატულებას, რასაც ხელოვნება ქვია. თავი არის ჩემს პროფესიაში, მცირა არის შრომა, ბევრი შრომა, მონდომება. Შენი საქმის მიმართ ძალიან დიდი სიყვარული. Стереოტიპი, ალბათ თეატრი, ყველა თეატრი რაღაცა стереოტიპს ამსხვრევს. Მე ესე ვფიქრობ, არა მარტო თელავის თეატრი, ყველა თეატრი საერთოდ მაგას ნიშნავს, რომ რაღაცა ახლებურად დაანახო, ახლებურად მიაწოდო და რაღაცა სხვა კუთხით დაანახო, ესა თუ ის მდგომარეობა, ესა თუ ის ყოფა ადამიანის. Გადაც თეატრი ბევრ стереოტიპს ამსხვრევს. Და რაც მეტი ხალხი ულის თეატრში მით უფრო მარტივად გაიგებენ, მე რეალობაში რა ხდება. თეატრი ზოგადად მე მგონი ყველა стереოტიპს ამსხვრევს, ესე მგონია. აქ არ არსებობს стереოტიპები. მე ვეტყოდი, რომ იარონ თეატრში ძალიან ხშირად და ჩვენ ვეცდებით, რომ ბევრი საინტერესო რამე შევთავაზოთ მაქსიმალურად. რა ვიცი, იარეთ თეატრში. ვიაროთ თეატრში. იარეთ თეატრში სულიერი საზრდოსთვის. მე ვეტყოდი, რომ უნდა იარონ თეატრში. თელავის საზოგადოებას ვეტყოდი, რომ იარეთ თეატრში აუცილებლად. მოდი, ყველამ ერთად ვიაროთ თეატრში. მადლობა.